სახელით ამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ჩვენ სულ გგონია, რომ თავარი არის ის, თუ როგორ ვიქცევით და რას ვაკეთებთ. ჩვენი საქმეებია მნიშვნელოვანი, მაგრამ და ეს ლოგიკურია. რა თქმა უნდა, ლოგიკურია, როგორც იქცევი, ისეთი ხარ. ეს ერთი მხრივ. მაგრამ სულიერი ცხოვრება იმდანად ღრმა და იმდანად მისტიკურია და საიდუმლოებრივი, ანუ რომ იგი არ გვაძლევს გამოცხადება, მოკლედ ესე ვთქვათ, წმინდა წერილის მიერ მოწოდებული, არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ესე მარტივი ლოგიკური ჩვენს ტვინში არსებული შესაძლებელი ლოგიკური ოპერაციებით ამოხსნათ სულიერი ცხოვრების საიდუმლოება. დიახაც ერთი მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ როგორ ცხოვრობ და რას ვაკეთებ, მაგრამ აი პავლე მოციქული დღესაც აღმოგვიკითხა მე დავითნებ. პირდაპირ აქცენტირებულად საუბრობს იმაზე, რომ საქმეებით კი არ გადარჩებით, არამედ წმენით. ეს ადამიანებს ნაკლებად ესმით, რას ნიშნავს შეიძლება არასწორი განცდას გაიუფლოს ადამიანს, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ პავლე მოციქული ამაზე აქცენტირებულად საუბრობს. ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები მოხიბლული არიან თავიანთი ცხოვრების წესით, როცა ისინი ცდილობენ სწორად და კარგად იცხოვრონ და ეს გონიათ მათ მასხონებელი და პავლე მოციქული ეუბნება არა. ჩვენ ამით არ ცხონდებით, არამედ ჩვენ რწმენით ცხონდებით და უამრავი მაგალითი მოაქვს მათ შორის ველი აღთქმიდან, იგივე აბრაამის მაგალითი და ასე შემდეგ. ბევრს საუბრობს სხვადასხვა ადგილას პავლე მოციქული ამის შესახებ. და რწმენა კი არის ჩვენში იმ შემეცნებითი უნარების გაცოცხლება, რომლითაც ჩვენ შევიმეცნებთ სწორად უკვე და ობიექტურად სამყაროს, საკუთარ თავს და რა თქმა უნდა ღმერთს. ადამიანს რო წმენა აქვს ნამდვილი ქრისტიანული, ეს ნიშნავს, რომ მასში გაცოცხლებულია ყველაზე მთავარი გონება ამ სიტყვის დიდი გაგებით. არა ლოგიკური აპარატი უბრალოდ, ამ სიტყვის დიდი გაგებით გონება, რომელსაც შეუძლია სამყაროს მიღმიერი ყოფიერების, ტრანსცენდენტული ყოფიერების, ანუ ცოცხალი ღმერთის განცდა მის ენერგიებში, ღვთაებრივ ენერგიებში, მასთან კომუნიკაცია, მასთან საუბარი, მასთან ურთიერთობა, მისი შეხების შეგრძნება. ეხლა შეგრძნებას რო ვამბობ, შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ ხორციელი შეგრძნება. და თუ შეგრძნება ხორციელად არ განიცდება, ანუ ხორციელად რას ნიშნავს? ჩვენი ნერვული სისტემის, ჩვენი ფსიქოსომატიკით. ასია? დიახ, ასია. და ეს არის ყველაზე დიდი უცნაურობა, რომ ღმერთი, რომელიც აბსოლუტურად მიღმიერია, წმენის მიერ შეიმეცნება და მასთან დამყარებული კომუნიკაცია ჩვენი ფსიქოსომატიკითაც განიცდება, ოღონდ განიცდება გამოუთქმელად, გონება მიუწვდომლად და გამოუთქმელად. მაგრამ განიცდება. ეს სხვა არაფერს არ ნიშნავს, თუ არა იმას, რომ ასე დროს იწყება ჩვენი ადამიანური ბუნების განღმრთობის პროცესი, როცა ჩვენ უნდა ღვთის ტაძრად გარდავისახოთ, რომელშიც ღმერთი იცხოვრებს. ჩვენ უნდა ღვთის ტაძრად გარდავისახოთ და შესაბამისად ჩვენი შინაგანი სამყარო, ჩვენი მისტიკური სიღრმე უნდა გარდაიქცეს თითქმის ზეცად, რომ ზეცასა და ჩვენ შორის განსხვავება აღარ უნდა იყოს, იმიტომ რომ ზეცა არის იქ, სადაც ღმერთი გიებს და ჩვენთანაც ღმერთი გიებს, როგორც ივანეს სახარებაში უფალი გვასწავლის და როგორც შემდგომ ამას განმარტავენ წმინდა მამები, რომ ეს ამას ნიშნავს, რომ ჩვენ შიგნით ღმერთი ცხოვრობს, ესე იგი ჩვენსა და ზეცას შორის განსხვავება არ არის. და ბუნებრივია, რომ ეს ვერ მოხდება ისე, თუ ჩვენი არსებითი ცვლილება არ დაიწყო, ეს ონტოლოგიური ცვლილება ქვია ამას. ანუ ჩვენ თუ ნელ-ნელა არ მივემსგავსებით იმას, ვინ ჩვენთვის მოვიდა ადამიანად და მისი ბუნების სრული განღმრთობა სახეზია, როცა ის ამაღლდა ზეცად. იესო ქრისტეს ადამიანური ბუნება ისეთი ხო აღარ არის, როგორც იყო, როგორც ჩვენნაირი იყო და ჩვენნაირი აღარ არის. აღარ არის ის ჩვენნაირი. ჩვენნაირ ბუნებას არ შეუძლია დაიტიოს ტრანსცენდენტულ ყოფიერებაში ყოფნა. გესმით? და ჩვენ ხვდებით მისნაირი, თუ ჩვენ სწორასულიერი ცხოვრებით ცხოვრობ. აი ეს არის რწმენა. რწმენა ადამიანს ცვლის, მთლიანად ცვლის. და ახლა უკვე სხვანაირად დავსვათ კითხვა. თუ რწმენა ადამიანს ცვლის ონტოლოგიურად, არსობრივად, სხვა ქმნილება ხდება ადამიანი. ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია. ანუ ეკლესიაში რო ადამიანი მოდის
კი არ უნდა გაუმჯობესდეს მისი მდგომარეობა. ზოგს ხო ესე გონია, რომ მოვიდეს და ხო უკეთესი უნდა გავხდე და ხედავს, რომ მართლა უკეთესი ხდება, რაღაცებს აღარ ჩადის, რასაც ჩადიოდა. ეს არ არის საკმარისი. ადამიანი უკეთესი არ უნდა გახდეს, ადამიანი სხვა არსებად უნდა გარდაისახოს. თავიდან იშვა, სხვა ქმნილება უნდა გახდეს. რა უშლის ამას ხელს? ჩვენი თავისუფლება, როცა ვეწინააღმდეგებით ღმერთს, უნდა დაუთმოთ ღმერთს. დაუთმოთ, მივცეთ მას ჩვენი თავი. აჰა უფალო, რაც გინდა ის ვყავი ჩვენ თავს. ჩემი პიროვნული არჩევანია გეძებო შენ, ხოლო ჩემ თავს ამ ქვეყნიური ცხოვრები თურთ, რაც გინდა შენ ის ვყავი. ამას ნიშნავს სასופველი ეძება და ყოველი მამამ ყოველივე იცის, თუ რა იგიხ თქვენ. და როცა ადამიანი ამგვარად იცვლება და ადამიანი მაინც ქმნილებად რჩება, ღმერთი ხო არ ხდება, ადამიანი იცვლება ამგვარად, როგორც თქვი, სხვა ქმნილება ხდება და ეს პროცესი თქვენში დაწყებული თუ არ არის, ჩემში თქვენთან ერთად, ჩვენში დაწყებული თუ არ არის ეს პროცესი, ჩვენი საქმე იცით, რომ ძალიან ცუდად არის. იმიტომ რომ ჩვენ თუ გარდავიცვალეთ ისე, რომ ეს პროცესი ჩვენში დაწყებული არ იქნა, ესე იგი ჩვენ არ შეგვიბიჯებია გზაზე, რომელსაც ქვია იესო ქრისტე და ჩვენ ვერ ვცხონდებით. ანუ ჩვენსა და ღმერთს შორის გადაულახავი უფსკული არსებებს, როგორც მდიდარსა და აბრაამის წიაღს შორის გახსოვთ მდიდარისა და ღარიბი ლაზარეს იგავიდა. ასე რომ ის რომ ჩვენში ეს დაწყებული არ არის, ეს არც კი უნდა დაუშვათ. არამედ უნდა ვთქვათ, რომ დიახ ეს ჩვენში დაწყებულია, მაგრამ იქ კითხვა დავსვათ და თუ ეს ჩვენში დაწყებულია, რაში ვლინდება? გესმით? და როცა არც არაფერში არ ვლინდება, მერე კიდევ უნდა შემეშინდეს ახალი ეტაპი ჩემი შიშისა, რომ თუ არაფერში არ ვლინდება, მაშინ ეგება დაწყებული არ არის. და აი ადამიანი ქმნილებად რჩება, რაც არ უნდა ის განხთობის პროცესში იყოს და ეს ნიშნავს იმას, რომ ის დინამიკაში უნდა იყოს. ადამიანი ვერასოდეს იქნება ის სისავსე, ყოველ შემთხვევაში სხვადასხვა მოსაზრება თეოლოგიური არსებობს ამის შესახებ და თქვათ აი ქრისტეს საზომის მიღწევა, რასაც ქვია, ვიდრე არ მივახსენებთ ქრისტეს საზომს, პავლე მოციქული ამბობს და ეს არის რაღაცა აპოგეა ხო ადამიანური განვითარებისა. თქვათ მე რა არის და როგორ არის სხვადასხვა შეხედულება არსებობს თეოლოგიაში, მაგრამ ჩვენ იქამდე სადავართ, ამიტომ ეს გარდაცვალების შემდგომი პროცესიც იგულისხმება ამაში, უფლის დაბრუნებითა და ხორცი აღდგინებითა მთელი ეს პროცესი, რაც უნდა გავიაროთ ჩვენ. მაგრამ მეორე ხრი ჩვენ მუდმივ დინამიკაში ვიმყოფებით, კარგი სანამ იქამდე მივალ და მე როგორც იქნება კიდევ მეორე სხვადასხვა შეხედულებები არსებობს სხვადასხვა წმინდა მამებთან, რაც ნიშნავს ქრისტეს საზომის მიღწევა. მაგრამ მანამდე ხო ჩვენ სულ დინამიკაში ვართ. აქ ყოველ შემთხვევაში ხორცი ხო დინამიკაში ვართ. დინამიკაში. ესე იგი რას ნიშნავს? ცხოვრობ, ყოფიერებ. ყოფიერებ. მithumetes ამ სამყაროში, სამგანზომილებიან სივრცეში, მოყვასთან ურთიერთობა, არსებობისათვის შრომა, გესმის და უამრავი რამე საქმის კეთება უწევს. ესე იგი ადამიანი საქმეებს ჩადის და აი სწორედ აქ შემოდის გაგება ქრისტიანული საქმისა. ესე იგი, მე ჩემის საქმეებით კი არ ვცხონდები, არამედ რწმენით, რომელი რწმენაც მე ონტოლოგიურად მცვლის, სხვა არსებად მაქცევს და ის სხვა არსება ცხოვრობს რა თქმა უნდა საქმეებსაც ჩადის, ოღონ ის საქმეები სხვა საქმეებია. ეს არ არის ის საქმეები, როგორითაც ჩვენ ხშირად ვამაყობთ, ტრაბახობთ და თავიზე აგვიწევია და ვფიქრობთ, რომ აი მიმარხულე, აი ვილოცე, აი ღამე გავათი, აი წირვას დადეკ, აი ქველმოქმედება ჩავიდინე, აი ესე იგი სიმართლე დავიცავი, ჭეშმარიტება დავიცავი და პავლე მოციქული რას გვეუბნება? ამ ყველაფერს აკეთებ და არაფერი ხარ, თუ სიყვარული არ აგაგ და ეს ის სიყვარული კი არ არის სენტიმენტალური სიყვარული როა ჩვენ შორის. ეს არის ის სიყვარული, რომელსაც ქვია ღმერთი. და ის ღმერთი ღვთაებრივი სიყვარული, რომელიც მხოლოდ ახალ ადამიანს, ახალ ქმნილებას შეიძლება კონდეს და ეს ახალი ქმნილება არის ის, ვინც რწმენის მიერ გარდაიქმნა. და რწმენის მიერ გარდაქმნილ ადამიანში არსებობს ის სიყვარული. და თუ ადამიანი რწმენის მიერ არ გარდაიქმნა, რომელშიც არსებობს ღვთაებრივი სიყვარული, ანუ რომელშიც ღმერთი ცხოვრობს, თუ ეს არ ხდება ადამიანში, რა საქმეებიც არ უნდა აკეთო, გამოკეტილი ხარ სამგანზომილებიან სივრცეში, ამ სამყაროში და ვერსად ვერ გახვალ აქეთ. ვერსად ვერ გახვალ. ეს ნიშნავს ჯოჯოხეთის დასაწყისს. ამიტომაც ჩვენ როცა სულიერად ცხოვრობთ, კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ისე
სულიერი ცხოვრება, ანუ ქრისტიანული ცხოვრება გულისხმობ ახლა ამ შემთხვევაში და არა რაღაც რელიგიურობას, ჩვენ ისე დიდ საიდუმლოების წინაშე გავართ და იმდენი გვაქვს საფიქრალი, აი ფიქრი. ძალიან ბევრი ქრისტიანი საერთოდ არ ფიქრობს. რამე ამ ქვეყნიურ საქმეებზე კი, მაგრამ რას ნიშნავს ცხონება და როგორ უნდა იყოს ღმერთთან? ამაზე არ ფიქრობს და ეს არის საფიქრელი. იმიტომ ვკითხულობ ჩვენ წმინდა წერილს, იმიტომ ვკითხულობ წმინდა მამებს, რომ მე ვიფიქროთ და ჩვენი ეს ფიქრის შედეგად ეს ყველაფერი წაკითხული ჩვენში ჩაიწუროს და მე ეს ყველაფერი ღმერთთან ურთიერთობაში გახმოვანდეს, გაცოცხლდეს, ნამდვილი გახდეს. არ იყოს რაღაც ზედაპირული რაღაცა თუთიყუშივით რო იმეორებს ადამიანი რაღაც სიტყვებს და არ ესმის რას იმეორებს. ჩვენ ხო ასე ვაკეთებ უკაცრავად შედარებისთვის. ამიტომ ვიფიქროთ. რამე თუ ფიქრი, მოაზროვნეობა არის არა შესაძლებლობა ადამიანისა, ან სასურველი, არამედ ვალდებულება. ადამიანები ვართ, იმიტომ რომ მოაზროვნეები ვართ. ჩვენ თუ მოაზროვნების უნარი წაგვერთმევა, ჩვენ ან ავადმყოფები ვართ, ან ადამიანები აღარა ვართ. ავადმყოფს ეპატიება და თუ ჯამრთელები ვართ და არ ვაზროვნებთ ამ საკითხში და ეს ამისთვის დავიბადენით, მაშინ ეს არ გვეპატიება. აი რწმენასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა დღევანდელი სახარებისეული ლიგავი, მათეს სახარებაში გახსოვთ ხო, რომ ერთს 5 ტალანტს მისცემს, მეორეს 2-ს, მესამეს 1-ს. როგორ გაუნაწილა ძალისაებრ მათისა. ზოგს არ შეუძლია 5 ტალანტი იტვირთოს, ამიტომ 2 მისცა. ზოგს 2-ს არ შეუძლია და ამიტომ 1 მისცა. შესაბამისად ძალისაებრ გაუნაწილა და მათი ძალისაებრ ითხოვს 5-ს 5, 2-ს 2, 1-ს 1. ეს არის ღმერთისგან მოცემული. და ნახეთ რა ხდება, გაუმრავლეს და იმ ერთმა არ გაამრავლა, შეეშინდა რომ რაც ქონდა ისიც არ დაეკარგა. აი ადამიანს რო ეშინია ხოლმე სულიერ ცხოვრებაში შეცდომების, სულიერ ცხოვრებაში რაღაც გადაცდომების, ხიბლის მათ შორის და ასე შემდეგ და ამიტომ სამწუხარო გავრცელებული მდგომარეობაში, როცა ადამიანი სულიერ ცხოვრებაში არაფერს არ აკეთებს, კმაყოფილია რაღაც ზედაპირული ქრისტიანობით, არ ეძებს, არ უღრმავდება, შემოქმედებით, კაი გაგებით ექსპერიმენტებს არ ატარებს. საკუთარ თავთან, ღმერთთან ურთიერთობაში. გესმით ეს ჩვენ ვეძებთ, ჩვენ შემოქმედებითობა ის კი არ არის მარტო დავხატო, მარტო მუსიკა შევქმნა, მეცნიერებაში მწვერვალებს მივახციო. საკუთარი თავის გარდაქმნაში, საკუთარი თავის ღმერთად გარდაქმნაში. თანამონაწილეობა უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ღვთის თანამუშაკნი ვარ და ამას უდიდესი შემოქმედებითი პოტენციალი ჭირდება, რომელიც ადამიანს აქვს, ოღონდ ეს უნდა გამოავლინოს. ესმით, აი ამაშია საქმე, თორე ღმერთს რა უცებ მოვიდოდა და თავზე ხელს გადაგისვავდა და გახდებოდი ის რაც უნდა იყო, მაგრამ არ გამოვა ესე შენი თავისუფლების გარეშე. და შენი თავისუფლება სადაც არის, უკვე ურთიერთობა, შემოქმედებითობა. ხო და აი არ დავკარგო და არ ამვითარებს. და ნახეთ რა ხდება, აბა შეხედეთ, საკუთარი თავის მაგალითად შეიძლება იფიქროთ, რომ აი მომეც არ წმენა და მოვედი. ზოგ შემთხვევაში ისიც კი ხდება, რომ ობიექტურად რო ვფიქრობ, რომ მოვედი ხო ეკლესიაში, უფრო გომხურვალე ვიყავი, უფრო რაღაცა სავსე, რაღაცა უფრო ენერგიული, უფრო მიხაროდა რომ წმენაში მოვედი, უფრო მეტად ღვაწლის უნარი მქონდა. დღეს რაღაც დავლასლასებ, მეზარება, ლოცვაც მეზარება წირვაზე, რაღაცა, ანუ უარესი გავხდი მგონი ადამიანი ამბობს და დიახ. ზოგ შემთხვევაში უარესი ხდება ადამიანი. ანუ რაც არის იმასაც კარგავს. ხოლო რაც არის ის თუ შეინარჩუნე აქ ტალანტებში პირველ რიგში წვენა იგულისხმება, თუ ის შეინარჩუნეს არაფერს ნიშნავს, უნდა განამრავლო და რო არ განამრავლა, თითქოს რა დააშავა ხა ადამიანმა. ჩვენ ხო გონია რომ დანაშაული არის, მაინდა-მაინც ვიღაცას რო დაუშავებ, ეს ლიბერალური სამყაროს ესე არაჯამთელი აღქმა საკუთარი თავისა, რომ სხვას თუ არ უშავებ, საკუთარი თავი დაიჩახე, ნარკოტიკული საშუალებებით მოიწამლე და მოკლედ ასე მოიკალი თავი თუ გინა და რაც გინა გაიკეთე საკუთარ თავზე, ეს პრობლემა არ არის. ასე აზროვნებს ადამიანი ლიბერალურად მოწყობილი ტვინის. მაგრამ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ სამყაროში ადამიანზე ძვირფასი არაფერი არ არის და ღმერთმა უპირველეს ყოვლისა შენი საკუთარი თავი ჩაგაბარა და მოგკითხავს მაგ საკუთარ თავს.
იმიტომ რომ პავლე მოციქული ხაზგასმით ამბობს, რომ არ გეკუთვნის შენი ხორცი და სუნი შენ, იმიტომ რომ დიდი საფასურია მასში გადახდილი. შენთვის სამყაროს შემოქმედი მოვიდა ადამიანად და შენი ცოდვების გამო შენ რო ყველაფერი შენი ცოდვები რო წაშლილიყო მოკვდა და შენ ამას უგულვებელს ყოფ და პირიქით საკუთარ თავს აზიანებ, ამის უფლება არ გაქვს შენ, გესმით? ჩვენი თავისუფლება ერთის ხრი თითქოს საოცრებაა, ხო ეს თავისუფლება რო გვაქვს, მაგრამ ეს თავისუფლება ორლესული מחვილია, თუ მას სწორად არ გამოიყენებ, საკუთარი თავის განადგურება მოყვება ამას. უდიდესი პასუხისგებლობის წინაშე ვდგავართ ამ თავისუფლებით. და აი, როდესაც ამ ადამიანმა ესე იფიქრა ზუსტად რომ კაცო, მას თავისას დაუბრუნებ და მე კიდე ისე ვიქნები როგორც ვიყავი, ნახეთ რა შეონება, მიუგო უფალმა მისმა და რქვა მას ბოროტო მონაო. ანუ ადამიანი, რომელიც მასში არსებულ ნიჭებს, პირველ რიგში სარწმუნოებრივ ნიჭს არ ანვითარებს, ქრისტე მას ეუბნება ბოროტი ხარში. ბოროტი ხარ. ბოროტი ვისი სინონიმია ხო იცით? ეშმაკის. მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან მომოუჩვენოში ეშმაკი იგულისხმება. ბოროტი არ როგორც პეტრეს ეუბნება განვეთ შემგან სატანა. რატო? იმიტომ რომ ადამიანურ ზრახავ, ადამიანური ფიქრი, ადამიანური საქმე, ღვთისნების გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში ადამიანს ეშმაკის მსგავს არსებად აქცევს, ამიტომ უფალი ხან სატანას ეუბნება, აი მათ შორის პეტრე მოციქულს და აგერ ამ ადამიანს, რომელსაც კი არ დაკარგა, უკან დაუბრუნა, ბოროტი უთხრა, ანუ იგივე ეშმაკი ხარ უთხრა. ეშმაკი ხარ გეუბნება. ღმერთი, როდესაც შენ ვალდებულებას არ აღასრულებ და ცხოვრობ ისე, როგორც შენ გგონია, რომ სწორია. ამას ეგონა, რომ სწორი იყო. შენო ესეთი კაცი ხარ, რომ დავმალეო, რომ შენთვის დამებრუნებია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. როდესაც ჩვენი ქცევა, ჩვენი ცხოვრების წესი ისეთია, რომ მასში არ არის გათვალისწინებული ღვთისნება, ჩვენ ეშმაკის მსგავს არსებებად ვიქცევით. და უნდა ესე იგი გევაჭრა და მოგეცა ესე იგი თავისი გაგემრავლებინა და აღნადგინებით თუ ანუ უნდა გაგემრავლებინა ის მე რაც მოგეცი, უნდა გავამრავლოთ ჩვენში არსებული რწმენა. და მე გახსოვთ ხო, რომელსაც წაართმევს მას და ვისაც 10 ტალანტი აქვს, იმას მისცემს და ამბობს, ყოველსა რომელსაც აქუნდეს, მიეცეს და მიემატოს და რომელსაც არ აქუნდეს და რომელი იგი აქუნდეს, მოვეღოს მასგან. ანუ ეს რას ნიშნავს? ადამიანს, რომელიც შესაბამისად სარწმუნოებრივად არ იცხოვრებს, გონია რომ ამ სამყაროში ყოველ შემთხვევაში გონია რომ ხარობს, ბედნიერობს, ურთიერთობები აქვს, ყველაფერი წაერთმება. არაფერი აღარ დარჩება მას. ხორცს არ დარჩება, არ დარჩება და აღარ სულს არაფერი არ დარჩება. არაფერი აღარ დარჩება. ამიტომ ჩვენ თუ არ ვიცხოვრებთ როგორც ადამიანები, აბსოლუტურად ყველაფერი წაგვერთმება. და მე გვეუბნება ამას რა იტყო და ხმა ხო, რომელსაც ასმენ ყურის მენად ისმინეთ. ეს სიტყვები ძალიან საინტერესოა, ხშირად ამბობს ხოლმე ამას უფალი რომ ჩვენ გვესმის, მაგრამ სიტყვებით რომ ვისაც ყური აქვს ისმინოსო და გესმის რომ მესმის ყური მაგ მესმის რომ ვიგებ რაზეა საუბარი. გესმით? აი ამაშია საქმე. ამიტომ ჩვენ ძალიან ხშირად ეს ნიშნავს ეს სიტყვები რომელსაც ყური აქვს მენად ისმინეთ, გვესმის, მაგრამ არ გვესმის, იმიტომ რომ არ უღრმავდებით. გავატარებთ და გავილით. და შედეგი ნახეთ, ეგ უხმარი მონა განაგდეთ ბნელს ამას გარესკნელსა, მუნიყოს ტირილი და ხჭენა კბილთა, კვლავ ლიბერალური ქრისტიანების გასაგონად. გააგდეთ გარეთ, ღმერთი რომელსაც სიყვარული ქვია, იმის ბრძანება ხმოვანდება. გააგდეთ გარეთ, სადაც იყოს ტირილი და ხჭენა კბილთა. იმათ გასაგონად, ვინც ესეთი ვარდისფერ ქრისტიანობას გვთავაზობს. და აი პავლე მოციქულთან მეორე კორინთელთა მიმართ ეპისტოლია ესა, 6 თავი. პავლე მოციქული ამ ყველაფრის გათვალისწინებით ნახე როგორ გვეუბნება თანაშეგეწევით და გლოცავთ, ანუ თქვენთვის ლოცულობ პავლე მოციქული გვეუბნება, დღეს ზეციდან გვეუბნება უკვე. რათა არა ამაოდ მადლი ღვთისა შეიწყნაროთ თქვენ მადლი მოგეცათ, ჩვენ მადლი მოგვეცა და ეს ამაოდ არ მოხდეს, რომ ის არ გახდეს ის ტალანტი, რომელიც მიწაში ჩაუფალით. რამე თუ იტყვის, ღმერთზე ამბობს, ჟამსა შეწყნარებისასა ვისმინე შენი და დღესა ცხოვრებისასა შეგეწიე შენ,
როცა უნდა შეგიწყნარო, შეგიწყნარებ, როცა შენი სიცოცხლის ჟამი დგება, გადარჩენაა საჭირო და შეწყნარება მე შენსას მოვისმენ და როცა შენი სიცოცხლე საკითხი დგება, მე შენ შეგეწევი. მაგრამ უცებ აგზელებს, აჰა ესე რა აწარს ჟამი. ანუ კი არ გადაგვიდო პავლე მოციქულმა, გეუბნება რომ აი ეხლა არის ჟამი შეწყნარებისა და აჰა ესე აწს დღე იგი ცხოვრებისა. აწმყო, ანუ აწმყოში უნდა გადავრჩეთ. აწმყოში უნდა გადავრჩეთ. დაახლოებით ესეთი რაღაცაა კი სააკასუსო, ჩვენ რომ ღმერთთან კომუნიკაციას ვცდილობთ რომ ვიყოთ მადლიერება, რომლის გარეშეც ქრისტიანობა არ არსებობს. ამ მადლიერებაზე პასუხი ჩვენ აწმყოში გვაქვს. აწმყოს გამოვეუნებით მადლიერებას და აწმყოშივე ვიღებთ ამ სიხარულს. აწმყოში, არა იმის გამო რომ სასუფეველში უნდა ვიყო მარადულ სიხარულში. ანუ მომავალი ბედნიერების გამო კი არ ვცდილობ ახლა რაღაცის კეთებას. არა მე ეს არის მომავალი, გასაგებია, მაგრამ მე უნდა ვისწავლო აი აქ ამ წუთში, დღეს, ნებისმიერ შემთხვევაში, რა მდგომარეობაში უნდა ვიყო, ვისწავლო მადლიერება და განვიცადო ღმერთი მადლიერებით აი აქ ამ წუთში. აი ეს ამას ნიშნავს რა, ეს არის აწვი არის ჟამის შეწყნარებისა, როცა უნდა ისმინოს ღმერთმა ჩვენი. ეს არის დღე ცხოვრებისა, როცა უნდა შეგვეწიოს. როგორც კი ამას ხვალე გადადებ და ჩვენ სულ გადავდებთ ხოლმე, ხო, აი დღეს ვერა ხვალ ვიცხოვრებ, დღეს ვერა ეს უკვე ქრისტიანობა აღარ არის. ეს რაღაცა სხვა სარწმუნოება, სხვა სოფხედელობა, რომელიც არ არის თანხმობაში წმინდა წერილთან. და მე ესეთ რამეს გვეუბნება, ნურავინ ნურარაით, ნუცა, ერთსა დაბრკოლებასა ვისცემთ, რათა არა იგმოს სახურება იგე თქვენი. თქვენ თუ ქრისტიანები ხართ, ისე იცხოვრეთ, რომ სხვა არ დააბკოლოთ. არა თქმეინოთ სხვას, რომ ესენი ვინ არიან, ესენი ქრისტიანები არიან. არამედ ყოველსაშინა წარუდგინეთ თავნი თქვენი, ვითარცა ღვთისმსახურთა. ანუ ყველას წინაშე ჩვენ უნდა ვიყოთ როგორც ღვთისმსახურები. და თუ აი ესე ვიცხოვრებთ, რაზეც როგორც ახლა ჩვენ საუბრობთ, ჩვენ როგორც ღვთისმსახურნი გამოჩნდებით ხალხის თვალში, რომლებიც ეკლესიის გარეთ არიან. და ჩვენი მაყურებელი ადამიანები გაქრისტიანდებიან და მათი გაქრისტიანებას გარკვეულწილად, ანუ ნათლის და სინათლის დანახვა ამ სამყაროში, მათ ჩვენი ვალდებულებაა, იმიტომ რომ გვაქვს ცნებათ, რომ იყავით ნათელი ამ სოფლისა, რომელიც ისე უნდა ბრწყინავდეს, რომ სხვებს მაგალითს აძლევდეს ღვთისძიების. ხოლო მე პავლე მოციქული ამბობს ესეთ რამ ჩამოთვლის, თუ როგორ ცხოვრობს თვითონ, როგორ ცხოვრობენ მოციქულები და მათ მაგალითზე სათუთ ქრისტიანის ცხოვრების წესი. ჩვენ ხო ვთქვით, რომ ჩვენ საქმებით არ ვცხონდებით, არამედ ჩვენ ვცხონდებით წმენით, რომელიც ჩვენს არსებას გარდაქმნის, ამ გარდაქმნილ არსებას თავისი საქმეები აქვს. იმ საქმეებ, აი და იაკობ მოციქული ამბობს, წმენა საქმის გარეშე მკვდარია. იმ საქმეებზეა საუბარი და არა იმ საქმეებზე, გარეგნულზე, რომელიც ჩვენ პატიმოყვარეობას აკმაყოფილებს და როცა ადამიანი უკვე იმ საქმეებით ცხოვრობს, გარდაქმნილი არსების, ონტოლოგიურად შეცვლილი არსების წმენამ რომ გარდაქმნა ჩვენი ბუნება, როცა იმ ბუნების საქმეებზე საუბრობს, ასეთ ადამიანს განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს ამ სამყაროსთან და აი ამ განსაკუთრებული მოწამეობრივი სული აქვს ასეთ დროს ადამიანს და გამიჯნულია თითქოს ასეთ ადამიანსა და სამყაროს შორის, თითქოს კი არა ასეთ ადამიანსა და სამყაროს შორის ჯვარია აღმართული, როგორც პავლე მოციქულიები ამბობს, რომ ჩემსა და ამ სამყაროს შორის ჯვარია აღმართული და აი როგორ ცხოვრობენ ეს ადამიანები და პავლე მოციქული რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა თავის მაგალითზე საუბრობს და ძალიან საინტერესოა. ნახეთ როგორ ამბობს, როგორ ცხოვრობდნენ. ანუ ღვთისმსახურებით ცხოვრება რას ნიშნავს? მოთმინებითა მრავლითა, ჭირთა შინა და ურვათა, იწროებათა შინა და ტანჯვათა, პყრობილებათა შინა და შფოთებათა, შრომითა და მღვიძარებითა, მარხვითა და სიწმინდითა, მეცნიერებითა და სულგრძელებითა, სიტკბოებითა და სულითა წმინდითა, სიყვარულითა შეუორგულებელითა, სიტყვითა ჭეშმარიტებისათა, ძალითა ღვთისათა, საჭურველითა მით სიმართლისათა, დიდებითა და გინებითა, გმობითა და ქებითა, ვითარცა მაცთურნი თითქოს და ამავე დროს ჭეშმარიტნი, ვითარცა უცნაურნი, ანუ გაუგებარი, მაგრამ საცნაურნი, ვითარცა მოსიკვდინენი და აჰა ესე რა ცოცხალნი ვართ, ვითარცა დაჟილნი ამ სოფელში და არა სიკვდიდნი არ ყვდებით, არამედ ცოცხლობ, სულიერად პირველ რიგში, ვითარცა მწუხარენი თითქოს, მაგრამ მარადის გვიხარის
ვითარცა გლახაკნი და მრავალთა განვამდიდრებთ, ვითარცა არ არა გვაქუს, მაგრამ სინამდვილეში ყოველივე გვაქუს. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.